საპარტნიორო ფონდის ხელშეწყობით რუსთავის გზატკეცილზე ახალი საწარმო აშენდა, რომელმაც მშენებლობისთვის საჭირო ეგრეთ წოდებული სენდვიჩ პანელების პროდუქცია უნდა აწარმოოს. გახსნას პრემიერ-მინისტრი დაესწრო ეგრეთ წოდებული სენდვიჩ პანელების პროექტზე მუშაობა საპარტნიორო ფონდმა ადგილობრივ კომპანიასთან ერთად გასული წლის მარტში დაიწყო. ინვესტიციის მთლიანი მოცულობა 1,6 მილიარდი ამერიკული დოლარია. ფონდის მონაწილეობა პროექტში კი 59% წარმოადგენს. მშენებლობის სექტორის ეს იქნება ძალიან მნიშვნელოვანი სიახლე. რაც თავარია, ჩვენს მშენებლებს აღარ მოუწევთ გარედან შემოტანა სენდვიჩ ვანელების და პანექსი უზრუნველყოფს სრულად ჩაანაცვლებს იმპორტირებულ პროდუქციას. მე მინდა აქვე გითხრათ, რომ ეს არის მაღალი ხარისხის პროდუქცია, რომელიც კონკურენციას გაუწევს ევროპულ პროდუქციას, ასევე გეტყვით, რომ ეს იქნება ექსპორტზე ორიენტირებული პროდუქცია. ჩვენ მოახერხებთ ამ საწარმოთი პრაქტიკულად ჩავანაცვლოთ იმპორტი ამ პროდუქციის, რომელიც საქართველოში შემოდის. ამოცანა გაახლავთ წლის განმავლობაში 2,8 მილიონი მეტ კვადრატი სამშენებლო პანელის წარმოება და პრაქტიკულად მისი 55% დარჩება საქართველოში. დანარჩენი ნაწილის ექსპორტი მოხდება სომხეთში, აზერბაიჯანში და ყაზახეთში. ჩვენ გამოუშვებთ საკედლე და სახურავის სენდვიჩ პანელებს. წარმოებაში იქნება დასაქმებული 100-მდე ადამიანი. ძირითადად პროდუქცია ძალიან მაღალი ხარისხის იქნება, იმიტომ რომ დაანგარი არის ევროპული წარმოების. მსგავსი ტიპის საწარმო, ანუ ჩვენ რეგიონში არ არის, ეს პირველი არის. კარგი ის არის, რომ სრულად ჩაენაცვლება მათ მიერ წარმოებული პროდუქცია შემოსულ პროდუქციას. რაც შეეხება დასაქმებას, ჩვენ ქონდა საუბარი ხელმძღვანელობასთან და დიდი ნაწილი რუსთაველებით იქნება დაკომპლექტებული.